საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კაპრალ გივი ფანცულაიას დაღუპვის გამო ღრმამწუხარებას გამოთქვამ შესაბამისი განცხადება პრეზიდენტის ფეისბუქის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. საქართველოს პრეზიდენტი ღრმამწუხარებას გამოთქვამს კაპრალ გივი ფანცულაიას დაღუპვის გამო, რომელიც ავღანეთში მოწინააღმდეგის მიერ ნახმთორცნი ჭურვის აფეთქების შედეგად მიღებული ჭრილობებით გარდაიცვალა. მიხეილ სააკაშვილი სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახს და თანაუგზნობს მის ახლობლებსა და თანამებრძოლებს, აღნიშნულია სამძიმრის წერილში.